საძებდგები, უვლით როხებს, წველით მე ჩამოვდივარ ბოთლებში რამეში ვასხავ, მომაქს მარშრუტკაზე ხან რავი წვიმიანი დღეა, ხან კაი დღეა, კლიენტებთან მომაქ ასე ვყიდი და ამით ვირჩენ თავებს, რა ვიცი, 25 წელია რაც დავდივართ ამ იმაზე. რავი, კლიენტები ყვავს, მაყოფილი ვარ კლიენტებისაც. და ყიდულობენ და აი ესე იმაშვები. რავი, ერთხელ ვერ გადმოვიტანეთ აქ და გაშინჯეს, მოეწონათ რძე, ყველი, კვერცხი, ყოველთვის ღებულობენ და ყოველთვის იღებენ ჩვენგან.